პირველი, რაც მაინტერესებს, მინდა რომ ის გავხსნა სასწრაფოდ. მორიგით ამ უფასო საჩუქრების unboxing-ი. თან გავხსნი და თან გეტყვით, რომ ეს ყველა აქტიური აქაუნთის მქონე ადამიანს შეუძლია, რომ თემუს უფასო საჩუქრები მიიღოს. თუ გაინტერესებთ როგორ, შეგიძლიათ მომწეროთ პირადში და გეტყვით. ეხლა კი ვნახოთ, რა სილამაზეები და საქმე. პირველი, რაც მაინტერესებს, მინდა რომ ის გავხსნა სასწრაფოდ, რადგან დიდი ხანია ველოდები. 2 დღეა სახლში მიდევს და მინდა რომ გავხსნა, მაგრამ ველოდებოდი იმას, რომ თან გადამეღო და თან ისე გამეხსნა. ძალიან მოუხდება ეს გასასვლელ ლუქებს, ეს საყურეები. პირველი არის ესეთი. ახლა გაჩვენებთ მეორეს. მინდოდა რაიმე განსხვავებული, რომ გარეთ გასვლისას ლამაზი ყოფილიყო და ნახეთ, როგორი ლამაზია. ბოლო არის საათი, რომელიც მქონდა შალფერში. ოღონდ არ აქედან გამოწერილი, ისე მქონდა. და ეს არის მგონი რძისფერი. ჩამოვიდა ესეთი შეფუთული და ძალიან კარგია ეს ყველაფერი, რადგან დაზიანებისგან არის დაცული. და სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ლამაზია, მაგრამ ჩართული რატო იყო, თუ მე ჩავთე მომიხვდა. მგონი მომიხვდა, ნახეთ როგორია. მოდით თან გავიკეთებ და განახებთ როგორია. რადგან ერთი სული მაქვს, როდის გავიკეთებ. ნახეთ როგორი ლამაზია. ახლა მოხსნათ პარკი და ეს პროცესი მე ძალიან მეყვარს, ამიტომ თქვენთან ახლო კადრით მოხსნი ამ პარკს. ახლა კი მაინტერესებს ეს საყურეები ძალიან და ერთ-ერთი ვცადოთ როგორია. დანარჩენს კი ალბათ შემდეგ ვლოგებში ან ვიდეოებში ნახავთ. ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება ეს გასასვლელ ლუქებთან. ნახეთ როგორი ლამაზია. მე ძალიან მომწონს და კმაყოფილი ვარ. თუ გაინტერესებთ შემდეგი მოდელები როგორი იქნება, არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა და შემდეგ ვიდეოებში აუცილებლად ნახავთ.